რკვე ანკამდე არ არის ერთხელ გაგიგიათ ფუნქცია მაგრამ ამ ვიდეოში მინდა ცოტა უფრო ფორმალურად განვმარტო თუ რა ზარმოადგენს ფუნქცია და უფრო ესეთი მათემატიკური სახე მივცე ვიდრე აქამდე რაც აგвихსნია აქამდეც გვითხოვს რომ აი ფუნქცია მასთანასაკეთებს მაგრამ მოდი ახლა ცოტა უფრო ესე ოფიციალურად ფორმალურად შევხედოთ ესე იგი ფუნქცია არის ასახვა რომელიც ერთი სიმრავლის ელემენტებს უკავშირებს მეორე სიმრავლის ელემენტებს ან აკავშირებს მეორე სიმრავლის ელემენტებთან. ანუ პრაქტიკულად ერთი სიმრავლის ელემენტებს ასახავს მეორე სიმრავლეში და ეფექტურად ერთ სიმრავლეს ასახავს მეორე სიმრავლეში. ანუ მაგალითისთვის რომ ავიღოთ რაღაცა სიმრავლე, რომელიც არის x და ავიღოთ მეორე სიმრავლე, რომელიც არის y და ანუ აქ ზომებს მნიშვნელობა არ აქვს უბრალოდ დავხატე ასე, სულ უერთია ფუნქცია, რომელიც x सिमरावलास्ता y सिमरावलास ერთმანეთთან დაკავშირებს, ანუ x सिमरावლას ასახავს y सिमरावლოში, אgetKeys რა? უბრალოდ ავიღებთ რაღაცა ელემენტს x სიმरावლოში და აუცილებლად ამ ფუნქციის მეშვეობით ამ x ელემენტს გააჩნია შესაბამისი ელემენტი y სიმरावლოში. თქვა სხვა სხვა ელემენტი რომ ავიღო, ისევ ამ ელემენტსაც უпоვი შესაბამისი ელემენტს y სიმरावლოში. შეიძლება ერთი და იგივე ელემენტი შეესაბამებოდეს ორი ვას. და სწორედ აი ეს არის ფუნქცია, ანუ პრაქტიკულად ფუნქცია, ორ სიმრავლეს იღებს და ერთი სიმრავლეს ელემენტებს ასახავს მეორე სიმრავლეში. და ამას ესე იგი, როგორც ვთქვით, ეწოდება ასახვა, ასახვა და ინგლისურადაც რომ იცოდეთ, კარგი იქნება, ეს არის იგივე mapping, ხო, ანუ map- როგორია ეს და mapping. ანუ რაღაცნაირად ასახავს ერთ სიმრავლეს მეორეში. ახლა მოდი ნახოთ სახელები რა არის ტიპეული მათგანის. ну, როგორც акამდე виходіть, зустав і саме ам x символ засвідება, განსაზღვრის არენ და схвагово рад შეგვიძლია უწოდოთ доменი, хо, амето мод англісурად დავწერო, англісурად ეს არის domain. ай y-s y-символ, ანუ იმ სიმволს, სადაც айсахება ჩვენი საწყისი სიმвоლი განსაზღვრის არის, სადაც გვაქვს. аре წოდება მნიშვნელობათ аре, როგორც amas მიჩouville ვართ, арамето amas англісурად ეწოდება кодоменი, იგივე co-domain. და ქართულად ზუსტად ერთი ерминий ამისთვის არ გოგოчნია, მაგრამ შეგვიძლია უწოდოთ მას სხვაგვარად ინგლისურად ეწოდება სამი ბიზნეს სიმბროლი, ან შეგვიძლია უწოდოთ მას ერთის ფრთევ სამი ბიზნეს სიმბროლი. შეიძლება სიმბროლის ნაცვლად სიურცე შეგხვდეთ, გააჩნია, გააჩნია უბრალოდ რა ტერმინოლოგიით ვსარგებლობთ. ან უბრალოდ შეგვიძლია ჩვენც უწოდოთ კოდომენი, ორივე შეიძლება. და მაშინ ამ შემთხვევაში ამას შეგვიძლია უწოდოთ დომენი სხვაგვარად, ხო? დომენი, მაგრამ როგორც წესი განსაზღვრეს არის ამობობთ ხოლმე. აი ხოლმე მარტო მაგალითი რომ მოიყვანოთ, აი თქვათ კეთ თუ ძალიან ნაცნობი ფუნქციონ რომავიღოთ fx უდრის x კვადრატს. ეს რა საკეთებს? შენ მიცემ ამ ფუნქციას რაღაცა x და ის გიბრუნებს ამ იგივე x-ის საყვენის კვადრატში, ხო? ეხლა აკამდე როგორც წარმოგგედგინა და არასწორი იდეა არც ეგ არისო, ეს ფუნქცია იყო თვითონ რაღაც ქარხანა, რაღაცა მანქანა, რომელსაც რომ მიაწვი რაღაცას, როცა ჩადებ ამ მანქანაში რაღაცას, ის გადაამუშავებს და დაგიბრუნებს სხვანაირს, ხო? რაღაცა ლოგიკის მიხედვით. და ეს არის არასწორი იდეა, მაგრამ упро формалური математикури განმარტება ამის და ცოტა უფრო ფორმალური შეხედულება ასე თქვა ფუნქციის არის შემდეგი რამ რომ f-ი f ფუნქცია იღებს რაღაც სიმრავლის ელემენტებს ახლა ამ კონკრეტულ ფუნქციაზე საუბრობ ხო და მოდი ნახოთ რა ზუსტად რა ელემენტებს იღებს და რა სიმრავლებს ხო რაღაცას სიმრავლის ელემენტებს იღებს და ასახავს მათ სხვა სიმრავლის ელემენტებში ახლა ამ შემთხვევაში x ეკუთვნის ჩვეულებრივ რე ს ანუ ნამდვილ რიცხვთა სიმრავლეს და აისახება x კვადრატი რომელიც ასევე ეკუთვნის ნამდვილ რიცხვთა სიმრავლეს და ეს სავსებით შესაძლებელია, ხო? ასე რომ, ამ შემთხვევაში რა სიტუაცია გვაქვს? ამ შემთხვევაში გვაქვს სიმრავლე ერი, ანუ ფაქტია ერი უსასრულო და არის თითო სივრტეში, მაგრამ ნუ სიმართე ისწესა დახვალზე და ამ შემთხვევაში ასახვა ხდება ელემენტების თავის თავში, ანუ ავიღე რაღაც ელემენტი და ისევ ავახე ამავე სიმრავლეში, რაც სავსებით ლეგიტიმური რაღაცა და მეორე ვარიანტიაი ამ ყველაფერს ჩაწერის არის ასე თი იმის ნაცვლად რომ მას ჩავწეროთ იმიტომ რომ ეს მაინც ვიზუალურად უფრო რაღაც ისეთი თაბეშტილებას ტოვებს როგორც დასაწყისში ვთქვით ხო თითქოს რაღაცას ჩადებ და გამოვა სხვა რამე ან არასწორი არ არის მაგრამ უფრო სწორია ვთქვა რომ ასოცირებას აკეთებს რაღაცნაირად აი ეს f ფუნქცია ელემენტების ერთმანეთთან და ამ შემთხვევაში x-ის ასოცირებას მე თვითონ დაგამოვწევ მას x-ის ასოცირებას აკეთებს x კვადრატთან ანუ აი ეს ჩანაწერი აი ეს ჩანაწერი асо история და შინარსობრივია და ეს ორი ჩანაწერი არის ზუსტად ერთი და იგივე ერთსა და იმავე რაღაცას ამბობს უბრალოდ ეს უფრო უკეთ გვაჩვენებს რომ ფუნქცია რასაც აკეთებს ეფექტურად არის რომ რაღაცა ელემენტს იღებს და აი ამ ტიპის ელემენტთან აკეთებს მის ასოცირებას ანუ ეს არის პრაქტიკულად ლოგიკის მაჩვენებელი ხო ეხლა შეიძლება გავშიფროთ ეს კითხვა რაგაც სხვაობა არის სამიზნე სიმროლეს იგივე კოდომენსა და განსაზღვრეს არის შორის იმიტომ რომ აქამდე ვამბობდით რომ ფუნქციას აქვს მნიშვნელობა თारे და აქვს განსაზღვრეს არის ა და უბრალოდ აქვს განსხვავება და აქვს ნიშნულობათა. ხოდა გვაინტერესებს რა განსხვავება კოდომენცა და ნიშნულობათა არის შორის. იმედი აქამდე განსაზღვრის არ არ მიდგამს. იგივე range-ის შორის, ხო? მოდი ეგეც დავწეროთ. მოდი აი, აი აქ დაწერ. ნიშნულობათა არის იგივე range. არის პრაქტიკულად ის სიმრავლე რა ნიშნულობებით შეიძლება მიიღოს ფუნქციამ, ხო? ანუ იმ ნიშნულობათა სიმრავლე არის, აი ეს ნიშნულობათა არის იგივე range. და განსხვავება ამ კონტექსტში რა არის? კან შეიძლება არის ის რომ სამიზნე სიმრავლე იგივე codimension-ი რაშიც ხდება ასახვა ჩვენი საწყისის სიმრავლის ანუ განსაზღვრის არედან ასახვა რაშიც ხდება არის უბრალოდ სიმრავლე რომელშიც შეიძლება მოხდეს ასახვა ცლიანად სიმრავლე რომელშიც შეიძლება ასოცირებო მოხდეს განსაზღვრის არედან რომელი ელემენტის და ნიშნულობათარე არის კონკრეტულად ის სივრცე კონკრეტულად ის სიმრავლე სადაც ხდება ასახვა და ახლა მას გავარჩიოთ ესე იგი ნიშნულობათარე არის ქვე სიმრავლე კოდომენის იგივე სამიზნე სიმრავლეს, ესე იგი ეს არის სამიზნე სიმრავლე, ქვე სიმრავლე, სადაც ხდება ასახვა. ანუ სადაც ასახავს ფუნქცია ელემენტებს. რაშიც ასახავს, რაშიც, ნუ ხდება ასახოს თავზე მოკლედ. ხდება ასახვა ფუნქციის მიერ. તો მოდი აი მაგის, ანუ აი ამ ყველაფერს მაგალითთ მოიყვანოთ, რომ ეს თეორიულ ლაპარაკში გეოგებრობაში არ დაურჩეთ და უბრალოდ მიხვდებით რა იგულისხმება. აი მაგალითისთვის განსაზღვროთ ესეთი ფუნქცია. ნუ პიროდრიქში განსაზღვროთ ფუნქცია, რომელიც გააკეთებს ესეთ ასახვას, რაღაც ჯე ფუნქცია, რომელიც R2-დან იღებს ელემენტებს და ასახავს R-ში, ხა? ესე იგი, ვიღებ რაღაც ელემენტებს წრუილებს რეალურად და მათ ასახავ R-ში. ნუ წრუილებს რა ორ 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 რიცხვს ვიღებ, თორე ელემენტი თვითონ ერთუბლიოoverline არის ამ რიცხვების. ესე იგი, მე ხლა ეს შემიძლია შევხונה და ასე ჩავწერო. მაქვს რაღაც ჟ ფუნქცია x1 x2-ის, ხო? და მოდი ვთქვათ, ეს ფუნქცია განმარტებული არის შემდეგნაირად. აი ეს ჟ ფუნქცია უდრის ორს. ანუ ეს არის თვითონ ფუნქციის განმარტება. რო აი ნებისმიერი x-ისთვის და ნუ x1-ისთვის და x2-ისთვის ჩვენი ჟ ფუნქცია უდრის ორს, ყოველთვის უდრის ორს. სწორად ამაც ჩავწეროთ მოდი, მაინც ასე ჩანაწერსაც მიეჩვიოთ ჟ ფუნქცია იღებს ორ რიცხვს. და ამ რიცხვის წრუილს ასახავს ერის კონკრეტულ ელემენტში რომელიც არის ორიანი, ანუ აი ეს არის რაშიც ასახავს, ხო? მაშინ მოდი ახლა განვსაზღვროთ რა არის ჩვენი დომენი იგივე განსაზღვრის არე რა არის ჩვენი კოდომენი იგივე სამიზნე სიმროლი და რა არის მნიშვნელობათან არის. მოდი ნახოთ, ესე იგი, განსაზღვრის არე არის, როგორც ვთქვით, არის ერორი, ხო? ერორიდან იღებს ელემენტებს ჩვენი ფუნქცია, ესე იგი, ერორი არის განსაზღვრის არე. შემდეგ კოდომენი კოდომენი იგივე სამიზნე სიმრავლე არის R, იმიტომ რომ ვიცით რომ R-ში ხდება ასახვა. ესე იგი R არის სამიზნე სიმრავლე ან კოდომენი. მაგრამ ნიშნულობათან რა არის? ნებისმიერი ნებისმიერი x1 x2-სთვის j ფუნქცია გვაძლოს ნიშნულობას 2. ეს ნიშნავს იმას რომ ნიშნულობათან არის ნიშ ფუნქულობათან არის იგივე range-ი. არის უბრალოდ ორი ანუ შოკოლადრომ თქვათ, აი ვიზუალურად რომ გავაკეთოთ, ხო? აი თქვათ, ეს არის ჩვენი R 2 სიმბოლო და თქვათ, აა, მოდი, ცირუს ვუ ამ თან, ანუ ასე კი არ გავაკეთებ მეორე სიმბოლოსაც, ან ასე დავსააკეთებ, ხო, მე ამას მაგრამ, მაიცა, უბრალოდ რომ წარმოვიდგინოთ, და ეს არის ჩვენი R სიმბოლო. რადგან ღერძი არის ნამდვილი რიცხვიები, ამიტომ უბრალოდ აი ესე ავიღებ. ასე არავინ არ აღნიშნავს, ხოლმე ზოგადად, მაგრამ, ну, წარმოსადგენად ესეც, ესეც შეიძლება. და ეხლა მე რა წერტილიც არ უნდა ავიღო, error-idan nebismier zerțil, a vtkot es zerțil avertchi, kho. autsileblad midis r simravlis zerțilshi 2-ani. aiam zerțilshi. sva simravlets rom avigo, sva simravlegi arada sva elementits rom avigo error-idan, egets midis, egets midis aiam zerțilshi zustad. ogonda es qualoferi j funktsiis shemtkhovashie. anu j funktsia aketebs imas rom nebismier zerțils yigebs errori simravliidan da gadaqqaus error-ის სიმრავლეს კონკრეტულ წერტილში 2. ესე იგი, განსაზღვრეს არის error 2 და კოდომენი, ანუ სამიზნე სიმრავლე არის R, სადაც ხდება ასახვა, მაგრამ მნიშვნელობა თारे, ანუ იმ მნიშვნელობების სიმრავლე, რასაც იღებს ეს ფუნქცია, არის უბრალოდ 2. ან სხვაგვარად რომ თქვათ, რაშიც ასახავს ეს ფუნქცია ელემენტებს, არის უბრალოდ 2. აი, მოდი კიდევ ერთი მაგალითი მოვიყოთ, თქვათ, ავიღოთ რაღაცა h ფუნქცია. ესე იგი, გვაქვს h ფუნქცია, რომელიც R2-დან იღებს ელემენტებს, ანუ მოდი პირდაპირ მოვთქვა, errors ასახავს r3-ში. k errors ასახავს r3-ში, უფრო მაღალ განზომილებਿਆਂ სივრცეში, ესე იგი, ხა. და გვაქვს ჩვენი h ფუნქცია, ესე იგი, იღებს ორი რიცხვს, x1-ს და x2-ს. და ვთქვათ, შემდეგი ლოგიკით გადაყავს r3-ში. პირველი პირველი, ნუ, კოორდინატი შეგვიძლია დავარქვა თან რიცხვი. მიიღება x1+x2-ს ვთქვათ, მეორე მიიღება x2-ს - x1-ს. томе само мигрба x 2 ჯერ x 1-ით, თქვაც, ხო? კარგი, ესე იგი, ახლა რა გამოდის? რა რა არის აქ? განსაზღვრის არი არის error-ი, ხო? შემდეგ სამიზნე სიმრავლე, იგივე კოდომენი არის R3, მაგრამ ცოტა უფრო რთული გამოსაცნობია რა უნდა იყოს ამ შემთხვევაში, ნიშნულობათა არი, იგივე range-ს რასაც უძახით, ხო? ანუ რა ნიშნულობებსაც იღებს ფუნქცია, აი მაგისი სიმრავლე. ან ну хоть бы издопер магиси гаркვეორтულია, მაგრამ ეს მაგალითი უფრო იმის საჩვენებლად მინდა, რომ ისე გარკვეული ქვეסי მროულე იქნება R3-ის, აი ამ H-ისთვის range-ი. იგივე ნიშნულობათან სიმროულე, ხო? აი რომ წარმოვიდგინოთ მარტივად, ეს თუ არის ჩვენი R2, საიდანაც ვიღებთ ელემენტებს და ეს არის ჩვენი R3, სადაც ავსახავთ ამ ელემენტებს, ხო? მაშინ ნებისმიერი წერტილი რომ ავირჩევთ, თქვათ, აკმაქს რაღაცა ელემენტი, რომელიც არის R2-ს 3, ხო? მაშინ R2-3-ი ვიცი სადაც წავა, H-ი ორ სამ ელემენტს გადაიყონს გარკვეული ლოგიკით. ახალ ელემენტში და ეს ახალი ელემენტი იქნება რა x1 + x2 არის 2 + 3, ანუ 5, x2 - x1 ეს იქნება 3 - 2, ანუ 1 და ამათი ნამროლი იქნება 6, ხო? ესე იგი, გადაიყონს აი ამ წერტილში და ეს წერტილი ნამდვილად ეკუთვნის, ანუ ეს ელემენტი ნამდვილად ეკუთვნის ამ შემთხვევაში მნიშვნობათა არის. მნიშვნ არი. ხო? იმიტომ რომ 2 3 элементи а исха 516 элементийში. ასახო ხდება უბრალოდ აქ. და ეს ესე იგი გასაგებია. კი ბატონო, დავიჭერთ ეს ელემენტი და გადავიყვანეთ გადავიყვანეთ რაღაცა სხვა ელემენტში, აი აქ. 5 1 6. მაგრამ აი ხლა აქ რომ ავიღო რაიმე სხვა ელემენტი, მაგალითად ავიღე ელემენტი 5 1 0. აი ეს ეკუთვნის თუ არა მნიშვნელობათა არის აშისტვის. Ну, მოდი, ნახოთ, 510 რომ ეკუთვნოდეს, რა მჭirdება? მჭirdება, რომ პირველი იყოს x1-ის და x2-ის ჯამი, ხო? მეორე უნდა იყოს x2-ის და x1-ის სხვაობა და მესამე უნდა იყოს მათი ნამრავლი. და ნუ ამ შემთხვევაში 5 და 1 თუ არის ჯამი და სხვაობა, ვხედავ რომ 2 და 3-თან მოვა საქმე. ან სხვა თუ არაფერი 2-ისეთ რიცხვთან მოვა საქმე, რომ 0 არ წერთ ერთია რა. და ამ დროს ნამრავლი 0 ვერ იქნება, ხო? ესე იგი, გამოდის რომ აი ეს სიმრავლე, უფრო სწორედ ეს ელემენტი, აი ეს ელემენტი არეკუთვნის ნიშნულობათან არის, იმიტომ რომ ამ წertილში არ მოხდება ასახვა error-იდან არავითარ შემთხვევაში აშის მეშვეობით. ესე იგი ეს არეკუთვნის ნიშნულობთან არის. ანუ ნიშნულობათა არის აშკარად, ანუ კიდე უкетმინდა და მეჩვენებინა არის სამიზნე სიმრავლის იგივე კოდომენის ქვესიმრავლე, რომელშიც ხდება ასახვა და როგორც ხედავთ, არის წertილები, რომლებიც მართალია შედის ამ კოდომენში, მაგრამ ნიშნულობთან არის არეკუთვნის. და სანამ მოorchობთ მოდი ამ ვიდეოს ერთი ერთი ორ ტერმინოლოგიას გავაცნობთ კიდე რაც არ გიქნება. ნებისმიერი ფუნქცია, რომელიც სიმრავლეს ასახავს R-ში, ანუ ასახავს უბრალოდ ერთ განზომილებian ნამდვილ უნიშნულობათა სიმრავლეში, ნამდვილ რიცხვთა სიმრავლეში, აი ერთი მაგალითი ეს არის. მეორემ მაგალითი გქონდა, აი ახო. აი ამ ფუნქციებს, რომელიც ესე იგი პირდაპირ R-ში ასახავენ, ეწოდებათ ნამდვილ უნიშნულებიანი ფუნქციები. მოდავ წერ კიდეც, ეს არის ესე იგი ნამდვილ უნიშნულებიანი ფუნქციები. ლობიანი ფუნქციები ფუნქციას თავზე უბრალოდ ზოგჯერ স্კალარულ მუნიშნულობიან ფუნქციათ შეიძლება თქვა ხოლმე, ან შეგხვდეთ და ფუნქციებს რომლებიც ასახავენ ისეთ სიმრავლეში, ანუ ფუნქციებს რომელთა სამიზნე სიმრავლე იგივე კოდომენი არის სიურცე, სადაც განზომილება არის 1-ზე მეტი, ანუ აი როგორც შეგხვდეთ 3-ია, ხო მაგალითად, აი n-ი არის მეტი ერთზე. ასეთ შემთხვევაში გვაქვს ვექტორ ფუნქციები. ესეც карги იქნება виходет ну მნიშვნელованя термінологія сцодна хон ан შეიძლება шегвхтец векторлу მნიშვნელобяни функція ан векторული функція ан вектор функція маграм ідея арис ек но ерти арис намдул მნიშვნელобяни функція яка real valued function რომელიც ასახავს убрауд намдул რიცხთა სიმრავლეсидац eri არის ert ganzomilobia ну ert ganzomilobian sivtsashi намдули რიცხვების да ert zemet ganzomilobianshi asakhvis shemtkhovashi uzođab tamas vektor funkciyas